მეც ის თაობა ვარ, რომელსაც მახსოვს 2003 წელს ვარდების რევოლუციის დროს ახალგაზრდების რეფორმატორების მიერ მოხსენილი რევოლუცია თან ცოტა ხნით ადრე სულხანის და მეც რაღაც სტრუქტურებში ვიყავით და ცოტა შიგნიდანაც ვიცოდით რა ხდება და გარეთ რო გამოვიხედე და ივანოვი დავინახე მიტინგზე და ცოტა ხნის მერე ბუში რო დავინახე და შუაში კიდე სოროსის განცხადება რო ვნახე ექსპერიმენტი გამოგვივიდაო მივხვდი რომ დიდ სერიოზულ თამაშში ვიყავით ჭადრაკში დიდ ჭადრაკზე ვიყავით ჭადრაკის დაფაზე ვიყავით ბაიკი თან ისეთი ბაიკი როცა მეტოქეები თახმდებიან რომ მოდი რა ეს ბაიკი შევწიროთ ხო ასეთ შეწერული ბაიკი იყო ვარდების რევოლუცია. მით უმეტეს ახლა მთავარი რევოლუციონერების ბიოგრაფიებს თუ გავიხსენებთ, მე მაინც ფსიქოლოგი ვარ და ბიოგრაფია ინსტრუმენტია ჩემთვის. ზოგიერთების ბიძა ამ შემდეგ მით უმეტეს ბიძა, რომელიც მე კაბინეტში ეჯდა იმ ადამიანს ამიტომ ლაპარაკი იმაზე რომ ვარდების რევოლუცია დასავლეთისა იყო ძალიან გამარტივება უფრო რთული იყო ორივესი იყო ექსპერიმენტი სოროსმა რო ახსენა ეგ ექსპერიმენტი იყო და ორივესი რომელი ორივესი ხა ეგიც და ჩვენ შევეჩვიეთ ამ პოლიტიკურ რეალიებზე გეოგრაფიის ტერმინებში ლაპარაკს ამერიკა დასავლეთი ჩრდილოეთი ლაპარაკია იმაზე რომ ეხლა ბუში კი რესპუბლიკელი იყო თავისთავად მაგრამ იმ პერიოდის ამერიკაში მემარცხენე იდეოლოგია იყო წამყვანი აი ეს იდეოლოგია რომელმაც ტრამპს ტყვია გაუქანა და ვერ მოარტყა წესიერად ხოდა აი მემარცხენე იმან ტრენდ მემარცხენე ტრენდის მქონე ამერიკა ერთის მხრივ გლობალისტური ამერიკა უკვე გლობალიზმი იდეოლოგიურ ფესვს იკეთებდა და საბჭოთა ინერცია ხა რუსეთი დაავარქვა და ესა კიდე ცალკე თემა ასეთ მემარცხენე საბჭოთა რუსული მემარცხენეობა ცნობილი ტანდემია ხო შემთხვევით არ იყო რუსეთში ეს რევოლუცია ამათი მემარცხენეობა ისე რომ მემარცხენეების შეთანხმება მოხდა რაც სავსებით ლოგიკურია ამერიკის და საბჭოთა კავშირის ან რუსეთის შეთანხმება არალოგიკურია, მაგრამ თუ დააკვირდები, რომ იქ მემარცხენეები არიან ორივე მხარეს, იქ ძალიან ადვილი მისაღები ვერსიაა, რომ შეთანხმდნენ. და რაზე შეთანხმდნენ? რომ აქ იყოს მაგრამ გარდა ამისა კიდე ცოტა უფრო ადრე ვარდების რევოლუციამდე რა ხანბებრები ვარ წავიდეთ ბოლომდე ვარდების რევოლუციამდე კიდე ერთი ფრაგმენტი მინდა გავიხსენო იყო კითხვა რომ მომზადებული დახვდით თუ არ დახვდით დამოუკიდებლობას რა თქმა უნდა არ დახვდით მაგრამ რატო არ დახვდით 60-იანი წლებიდან ბალტიის პირეთი იწერდა მშენებლობებს და მოკლედ სახსრებს იწოვიდა ცენტრიდან და აბანდებდა თავისთან. ჩვენ ხუდონ ხესი გაგვიჩნდა იდეა
და სასწრაფოდ ატყდა მწვანეთა მოძრაობა არ შეიძლება ხუდონხესიო და რუსეთისგან გამოყოფილი სახსრები დავტოვეთ რუსეთში. და დღეს ვლაპარაკობთ ხუდონხესი რო იყოს გაიქნება. ანუ რუსეთმა მოახერხა ის რომ უკვე იცოდა რომ ინგრევა და აღარ გამოყო ის სახსრები რომელიც უნდა ეჩუქებინა ფაქტიურად. ეხლა მან კიდე რუსეთი საბჭოთა კავშირის დანგრევაზე თემა წამოწია ქალბატონმა სამარმა და ცოტა მარტივ ციფრებით ვილაპარაკებ, იმიტომ რომ უფრო რთული არც მე არ ვიცი. მე ვიცი სტატისტიკა, რომ მეორე მსოფლიო ომის მერე სხვა შორის ზურაბიშვილის კარენ დანკოსის გაკეთებული წიგნი იმპერიის დანგრევა ამაზეა დაყრდნობილი. დემოგრაფია როგორ იცვლება საბჭოთა კავშირის და პროგნოზი რომ 70-იანი წლებიდან და 90-ისთვის საბჭოთა კავშირი დაინგრევა ამაზე იყო დაყრდნობილი რომ შეიცვლება დემოგრაფიული შემადგენლობა და წამყვანი გახდებიან მუსულმანები ჯარში და ვისი ჯარია იმის იყო საბჭოთა კავშირი. ისე რომ გარდა იმისა რომ ნავთობი იხარჯება ბუნებრივი რესურსები რომ რუსეთს ეხარჯებოდა გარდა მაგისა ის იდგა რეალური საფრთხის წინაშე რომ ყოფილიყო უმცროსი ძმა უკვე უფროსი მუსულმანების წინ. რა თქმა უნდა მათ უნდა დაეშალათ საბჭოთა კავშირი. უნდა დაეშალათ ოღონდ ისე რომ რუსული ინტერესი ყოფილიყო გაყვანილი ბოლომდე და დაშალეს ისე რომ რუსული ინტერესი გაიყვანეს ბოლომდე. კგბ იყო გადამწყვეტი, იმიტომ რომ ყველაზე ეთნიკურად ყველაზე სუფთა იყო კგბ. სხვა შორის დანკოსი მე ლექციით მიიწვიეს საბჭოთა კავშირის დაშლის თემა რო აწუხებდათ ლიდერებს იაკობლევი და ეგენი. დანკოსი რატო არის რამდენი ის აქვს ჯილდო იმ დროინდელი საბჭოთა კავშირიდან დანკოს ზურაბიშვილს. იმიტომ რომ მიიწვიეს და ამუშავეს იქ და საინტერესო ფაქტია რომ ლექციები წააკითხეს და საინტერესო ფაქტია რომ ამ ლექციებზე ბალტიისპირელები ისხდნენ და ისხდნენ და უსმენდნენ ამ ტიპის პროგნოზებს. მე ამას დაემატა შარპი მიიწვიეს მოსკოვში. უკვე უფრო ადრე სიმართლე ვიცხად. შარპი მიიწვიეს, რომელმაც ვარდების რევოლუციების ტექნოლოგია შეიმუშავა. როგორ უნდა მოხდეს გადატრიალება მცირე სისხლით. ამის მოხსენებებსაც ისმენდნენ რუსები. ისე რომ ისე არ არის რომ რუსეთი და მართლა საოცრად დაიშალა 200-300 ადამიანი რა იყო ამ ხელა იმპერიისთვის უზარმაზარი სისხლის მრავლობა უნდა მოყოლოდა ძალიან იოლად გამოვიდა მთელი საბჭოთა კავშირი. რატო? იმიტომ რომ დაგეგმილი ჰქონდათ იმათეს დაშლა. დაგეგმილი ჰქონდა მე ახსენე ბაიდენმა თქვა. აი ეგერ ბებერმა ბაიდენმა რომ ისე არ მოხდეს როგორც საბჭოთა კავშირზე მოგვივიდა ჩვენ რომ მე გავიგეთ რომ იშლებაო. რუსეთი არ დავშალოთ ისე როგორც საბჭოთა კავშირი დაიშალა უჩვენოთო. და დაიწყო იმაზე ლაპარაკი რომ რუსეთის დაშლა არ შეიძლება თორე ჩინეთში შემოვა. აი ამ პროცესებში მოვიხარშეთ და ამიტომ საბჭოთა კავშირი რო დაიშალა ბალტიისპირელებისგან განსხვავებით რომელსაც სხვა პირობებით ამყოფებდნენ საბჭოთა პერიოდში და მერე ჩვენ არავინ გვითხრა რომ დაფიქრდითო. არათუ არავინ გვითხრა მაშინ სტიქიურად დაიწყო იმაზე ფიქრი რომ აი მე მგონი იშლება ეს მახინა და რა უნდა ქნა საქართველოს იყო ამაზე უნივერსიტეტში იყო ლაპარაკი უზარმაზარი სხდომები იმართებოდა წამყვან ნოდარ ნათაცებით და იმ დროს ვინც
ფიქრის უნარის მქონე იყო, მაგრამ მე წამოვიდა ახალი წალღა, რომ ჩვენ ბალტიის გზა არ გვაწყობს ეკონომიკა, ბალტიისპირიც ჰქონდა, რომ ჯერ ეკონომიკურად უნდა ვიყოთ დამოუკიდებლობი და მერე პოლიტიკურად და საქართველოს გამოაცხადა ჩვენ ჯერ პოლიტიკურად უნდა ვიყოთ დამოუკიდებლებიო. ამიტომ ეკონომიკა აბსოლუტურად მომზადებელი აღმოჩნდა ამ დაშლისთვის. და ესეც ალბათ არ იყო შემთხვევაში, ახლა იმის ხუნდოხესის მაგალითი რომ მოვიყვანე, რუსეთს ეკონომიკური ის არ უნდოდა, თორე ახლა იქ რუსის გინება იქნებოდა თუ არა, ეგ არ აწუხებდა რუსეთი გულგრილია ხოლმე, მაგრამ თუ ხეირი ექნება. ეხლა რატომ მოგახსენებთ ამ შორიდან? იმიტომ რომ მე დიდი ეჭვი მაქვს, დიდი ბოდიში ეჭვენობისთვის, რომ ეხლაც არ არის ერთმანეთისგან დამოუკიდებელი დასავლეთი და რუსეთი. იმიტომ რომ ერთადერთი ვისაც აწყობს აქ არეულობა და რისკენაც იბრძვის ევროპა. ევროპა ხო ცდილობს შენ ხელისუფლება შეიცვალო. იქამდე ევროპა ცდილობდა რომ ომში ჩართულიყავი, ხო? ომში ჩართვა და ხელისუფლების შეცვლა ერთ და იგივე იქნებოდა. ფაქტიურად ეს ერთი მიზნის სხვადასხვა გზებია. და ეხლა იძახიან გაჭირვებით იქ გერმანია რაღაცებს იმაშ, მაგრამ მაინც მიდის კრიტიკული დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. იქნებ შეიცვალოს ძალაუფლება. თქვენ ეს რო ახსენეთ 9 წელიწადი. მე კაჩინსკი თქვა რომ ის 9 წელიო დემოკრატიის ხური პრობლემა არ იყო საქართველოსშიო. და მერე სულ პრობლემებია. ერთი ჩამკითხე კაცო იყო თუ არა? თვითონ ამბობს იყო თუ არა, თორე ესე იგი იმას არ ვაწუხებდი. ამიტომ ის გუნდი ხელისუფლებისა ისევ უნდათ, იმიტომ რომ ის გუნდი ახერხებდა ამ ბალანსებს, რომ იმისთვის ის მიეცა, ამისთვის ეს მიეცა და უშოთ რუსეთისთვის ომი გამოიცხადებინა და 5 დღეში დაემთავრებინა. რუსეთთან ვიომე 90-იანებში და წელიწად ნახევარი გაძლო ქართულობამ. გაძლო. 5 დღეში რატო თავდება ომი? გაცილებით უკეთესად მომზადებულ 3 დღეში. 3 ხო? 5 ესე მოიძდა სიტყვაზე, სიძახიან 5. ესე იგი, იქაც რაღაც არ იყო თლად ისე როგორც ითქმებოდა, ხო? და გამოჩნდა მე ორ თვეში. კოდორიც ჩააფარეს. კი კაცო, კოდორი აქ გაუფართოვეს სამხრეთ ოსეთი და ასე. და გამოჩნდა ორიოდე თვეში. აღიარა აი კოსოვოს ამბავს არ ვაპატიებ, მსოფლიოს პუტინმა თქვა, ეს ღიად ეთერში თქვა. და აღიარა ამათი დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ ნუ ქართველებმა შეუტიეს და ხო და მე დამოუკიდებელმა ქვეყანა აფხაზეთმა და სამხრეთ ოსეთმა მოთხოვეს ბაზების გაკეთება. ნუ რა უნდა იქნა რუსეთს, საზგადა გააკეთა ბაზები. ესე იგი მიზანი ბაზების დაბრუნება იყო საქართველოში. რომელიც თურქეთის სტამბოლის სამიტის მერე გაიყვანეს. სხვაშორის პოდიში მომენტები გახდისას ერთ-ერთმა გენერალმა ჩვენ დავბრუნდებითო ვითხრა, მე მახსოვს ეს ერთ-ერთი თქვა. მოამბეს ქონდა სიუჟეტი, აი გვარს ვერ მიხსენებ რა. არა. ხო და აი ამ სირთულეებზე ხო რატო სირთულეებნო იქ ნუ მივიღებთ მარტო ისე რომ ამერიკამ გააკეთა, ორივემ გააკეთა და თუ დღეს და რატომ გააკეთა? იმიტომ რომ ცუდია თუ კარგია, ეგეთია თამაშის წესები.
პატარა ბავშვს რო ეუბნებიან მშობლები რომ შენ კომპოსტოში გიპოვეთო მამა და დედა ერთად ეუბნება ამას ხო არ ვარყოფს არც ერთ ხო ისე არ არის რომ დედამ კომპოსტო თქვას და მამამ წერო ხო ასე რომ სხვა არაფერზე არ ვამბობ მაგასაც აღარ ამბობენ ბავშვებს პირდაპირ შენ მთებში წავიყვანეთ მე გერმანული სკოლა რო იყო ჩემი ქალიშვილიც იყო იქ ანუ ვასე მალვაფერიძე და ესე მასა და ვარც იმაში ასულები ხებსურეთში ალპურ ზონაში ვართ რა უკვე და იქ ხო ბაღები ცალკე აქვს და სახლი ცალკე ამასობაში იელვა და 5 წუთში უკვე ღრუბელთა საფსეცა და აბა ბავშვებო წავედით ჩქარაო და ერთი ბიჭი მოდის და იღლიაში აქვს კომპოსტო და წახედე რა ბაღში და ვასიკო ეკითხება რომ რა გინდა ბიჭო კომპოსტოო და ძმა მინდა ხო და მოკლედ და ბავშვს ჯერა როცა მამა და დედა ერთად აი ჩვენც ასეთი ბავშვების როლში გვამყოფეს იმიტომ რომ დიდები თანხმდებიან დემოკრატიის ის მოდელი რომელსაც გვეთამაშებიან ესეთი შეთანხმებული მოდელია რეალურად რამდენმა ადამიანმა იცხოვრა დემოკრატიაში იმათგან ვინც მერე გვეუბნება რეალურ დემოკრატიაში იმათგან ვინც მერე იძახდა რომ არიქა დემოკრატია ევროპულ დემოკრატიაში უნდა წავიდეთო ეგ ევროპულ დემოკრატიის გზა იყო ხო არც გვაინტერესებდა ევროპა რო ვიძახით ენა ევროპა არის ყო ლუდოვიკო და სულხან-საბა ამის საფრანგეთიდან ემამდე საქართველოსამდე წერი დრო ათრიეს ევროპა არის ხო ევროპამ პროვოცირება ევროპამ არ გაუკეთა რჯული შეიცვალეო ევროპამ არ შემოთავაზა და რატო იმიტომ რომ ცუდია იმიტომ რომ ქვეყნების ცხოვრების წესი არ არის ჰუმანიური ყველა თავის ინტერესო უკვე რამოდენიმე თქვით, ოღონდ ჩვენ მენტალიტეტში არ არის რომ ყველა თავის ინტერესს. ჩვენ მენტალიტეტში არის რომ თავის ინტერესს აკეთებს დაუშვათ რუსეთი, ოღონდ ევროპა როგორ გააკეთებს თავის ინტერესს? ევროპათან უნდა გადაგვყვეს. არა კაცო, ევროპას და ევროპის ისტორია ვნახოთ, მსოფლიო და ევროპა, ამაზე დავაყენოთ რა, ცოტა რამე გააკეთა მსოფლიოში ევროპამ ისე რომ მიხვდე რომ ეს ძალაზე დაყრდნობილი პოლიტიკის ავტორია. კოლონიური სახელმწიფოები იყო პირველი მათთვის ვაკფონდათ კოლონიები. ხო და მოკლედ მე მივესალმები რომ ქართველებს ჰქონდეთ რეალობის გრძნობა. იმიტომ რომ აი შარპირო ვახსენე რა ხავერდოვანი რევოლუცია იმათთან ამ რეკომენდაციებში რომელიც გამოქვეყნებულია ერთ-ერთი პუნქტი ეგ არის რომ ევროპულ ღირებულებებზე გადაიყვანეთ ხალხი და აიძულეთ ისინი დაიჯერონ რომ იმიტომ რომ მას უნდა სათავისო ხელისუფლება და ამდენად ეს იდეოლოგია რომ ვინც მემხრობა ის არის კარგი ეს იდეოლოგია გაწერილი იდეოლოგია ამიტომაა რომ შენიშვნა არ აქვს იმ 9 წელიწადს სუპინსი ხოდა მოი რაც შეეხება დღევანდელ დღეს მეტოქე ცუც ვინც გიპირებს თუ მეტოქე არც არის რა მეგობარი არავინ არ არის და ეხლა დანარჩენი უკვე ყველა ერთმანეთს მეტოქე და ვინმე ცუდი ჩანაფიქრი თუ აქვს იმას თუ შეცდომა მოვა და სისულელეს გააკეთებს უნდა გაგიხარდეს ხო ასეთ შეცდომა მოვიდა ევროპას და მაშინ დასავლეთს მემარცხენეებს რა
როდესაც ამ ხელისუფლებას უთხრეს, რომ თქვენ გადადიქით და მე შემოიყვანეთ. თორე იქამდე არ ქონდათ ამ ხელისუფლების ლიდერებს ანტიევროპული სულისკვეთება არ ქონდათ, მაგრამ მე დაინახეთ, რომ ევროპიდან ამათი გადაგდება უნდა. შენ წავდი და შენ სკამიდან ადეკი და მე დამცვიო, ხო? ეგ პოლიტიკა დაიწყო მე. ამიტომ ამათ სხვა გზა არ ჰქონდათ, უნდა დაეწყოთ. ეს თავდაცვითი ბრძოლა ანტიევროპული სულისკვეთება, თორე არა შეტევითი. შეტევით იმათგან დაიწყო შეტევა სწორედ უკრაინის ომის გამწოლე უკრაინის ომში, თორე იქამდესაც იყო რამოდენიმე